მე უფრო მჭირდება თეატრი, ვიდრე თეატრს მე. ეს სიტყვები ეკუთვნის საქართველოს სახალხო არტის მსახიობს, რომელიც არასოდეს არ უშინდებოდა ექსპერიმენტს, არასოდეს არ უშინდებოდა სითამამეს და ის ყოველთვის იყო გამორჩეული. მკვეთრად თანამედროვე, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ქალბატონი ნანა ფაჩუაშვილი, საქართველოს სახალხო არტისტი, რომელიც 1964 წლიდან რუსთაველის თეატრში იმყოფება და ყოველთვის ის იყო გამორჩეული არტისტი, გამორჩეული თვითმყოფადობის მქონე მსახიობი, რომელიც ყოველთვის თავარ როლებს თამაშობდა. ჩემო ნანიკო, ნანა, რომელიც ხშირად გაუკიცხავთ იმის გამო, რომ ზედმეტი სითამამის გამო, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილი ექსპერიმენტატორია ქართულ თეატრში და განსაკუთრებულად არ ერიდება ესეთ რაღაც სითამამებს, რომის გამოც მისი ბიოგრაფია კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახდა და რეჟისორები ყოველთვის ცდილობდნენ ნანა ფაჩუაშვილთან მუშაობას, იმიტომ რომ ის განსაკუთრებულად კომფორტული ადამიანია. მოგესალმებით, შემოგზადა თამაშობაში. საიდანაც გენებოთ, ისე მოგზადა. რომელსაც უნდა აღვნიშნოთ რამდენი არა, მაგრამ წელს საიუბილეო თარიღი აქვს. არ ვამბობთ რამდენს, ხო? კი, თქვი, რა პრობლემა? არა, ჩვენ არ ვამბობთ ამას და რატო შევიკრიბეთ ჩვენ დღევანდელი შეკვეთის მთავარი მიზეზი გახლავთ დღეს საღამო შვიცაძე თეატრალურ უნივერსიტეტში მოხდება ქალბატონ ნანა ფაჩუაშვილთან შეხვედრა. პირველ კურსელები ემზადებიან რაღაცა დიდი თრთოლვით, რომელიც გადაცემის მიწურულს შემოგვერთებიან ამ ნაწილში და თქვენ როგორ მზადებით და ელოდებით ამ დღეს ჩემო ქალბატონო? იცით რა, საერთოდ ხელვა პიცი და ნერვიულობა, მაგრამ ამჯერად უბრალოდ ველოდები საინტერესო კითხვებს. მე მინდა რომ მათ ასე თუ ისე გაიგონ ეს ურთულესი გზა, რომ აქვთ გასავლელი, რისთვის არიან მზად, რატომ არიან და ну то им дозаში უყვართ ეს პროფესია, რომ ყველაფრის მოთმინება შეუძლიათ. არ ვიცი, ალბათ პასუხისგებლობას თავიდანვე იღებს, მაგრამ თქვენ თავად იცოდით რისთვის იყავით მზად? მე მიყვარდა. მაშინ როდესაც იწყებდით ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, არა. და ამიტომ მინდა, რომ სწორედ ამისათვის შევამზადოთ ჩვენი ეს ახალგაზრდები, იმიტომ რომ ამას მერე და მერე წააწყდები და მიხვდები რა ურთულესი პროფესია და რა არაჩვეულებრივი პროფესია. მაგრამ ჩემი ორივე შვილი, ნუ ერთ ბიჭს ნამდვილად არ უნდა და მაგრამ გოგონას ჩაუკალი, იცით როგორ? აი ჩამწეღლეთ. მე და ჩემმა მეუღლემ რო არანაირად, იმიტომ რომ ბუნებას გააჩნია, ხასიათს გააჩნია, პიროვნება როგორი ხარ, თუ ხარ ძლიერი, машин გადარჩები. ერთი შეხედვით თუ არა და თუგად ბედი, რა თქმა უნდა. ბედი, ეს უმთავრესია, მაგრამ ერთი შეხედვით ქალბატონი ნანა, მორიდებული, მოგრძალებული, აი ძალიან ადვილად გასაჩერებლები. ზები, მე რა კარგი სურათებია. Ну то ასეთი იყავი. ასეთი კარგია თავად ნანა ფაჩუაშვილი, რომელიც ახლავე სტუდიაში, ზუსტად ასეთივე კარგი ხარ. არა, ნანა, ყველა ფაჩუაშვილი ქალბატონი ნანა არიცლება აი თან კაცები. სახალხო თვითვი, რომ მსახიობებმა იციან შენიღბვა კარგად, რა ნიღბის გაკეთება. ისე რომ აქედან გამომდინარე, შეიძლება განწყობა შენიღბო, მაგრამ ფიზიკური განაცემი ვარსკვლავი თვალებში, ეს არ ინიღბება ქალბატონო. განწყობას ვერ უშველი, ვერაფერს. შენ ცდები და როგორ შეცდე ხლა ამაში? განწყობას ვერ უშველი, ვერაფერს. ქალბატონო ნანა, ესე იგი, უზმოზეც ყავხართ ნანახი მაღაზიაში, სცენაზეც ყავხართ ნანახი ეკრანზეც და სტუდიაშიც და მე ვიტყვი რომ მუდმივად ეს ეშმაკუნები თქვენს თვალებში. ეშმაკი ვარ და იმიტომ. აი რა შეგვიდა თავარი, ესე გზაღლისავი დამარხული. მე უნდა ვთქვა, აღნიშნო ჩვენ ერთად ვიღავით ახლა საბერძნეთში ფესტივალზე და ნანა რო გამოდიოდა ახლა თავის ნაირ-ნაირი მოსასხმელებით და ნაკიამსა. ჩერდებოდა, ესე ხალხი ბაში არ ჩამოდიოდა და არა. ვიტყვი ერთ რამეს, ისეთი ხრიკი ქონდა. საბერძნეთში ხო ბევრი ისეთი ყვავილები არაჩვეულებრივი და წინ მიდიოდა ხოლმე. ერთი ორჯერ შევამჩნია. მე მივხვდი თურმე ეს არის დაკრებთა ყვავილებს. ვარდისფერ ფურცლებს და დაყრიდა ძირთა. აიო ნახე როგორ გეგებებიან. ერთი ორჯერ ყოჭა. მაგრამ განწყობაზე ხომ მუშაობდა. ნამდვილად იყო სიაწეული. ქალბატონო ნახე, მოდით ახლა პროფესიას რომ მიუბრუნდეთ. გნებავთ ჯაყოს ხიზნები, რომელზეც თქვენ არაერთხელ ვისაუბრეთ. გნებავთ ლეძი ანა რიჩარდში. გნებავთ პირველი როლი თქვენი, რომელიც ესე გიყვართ თაებრივ კომედიაში.
ფილმში ადამის როლი, სადაც კახიკავსაძე და თქვენ ადამ და ევას თამაშობდით თქვენ, ხო? ყველაფერი იყო რაღაც სითამამესთან დაკავშირებული, ხო? იმ პერიოდში ეს მგონი, იმიტომ ხართ ჩემთვის ძალიან თანამედროვე მსახიობი, რომ ნანა ყოველთვის ბედავდა იმას, რაც ახლა არაფერი არ არის, მაგრამ მაშინ იყო ინსტიტუტიდან გრიცხავდნენ, სახლიდან გასვლის გეშინოდა და შვილებს სკოლაში არ უშვებდნენ. მაგრამ როცა ეს არის იმ დონეზე აყვანილი და როდესაც რეჟისორი წამს და ისინი არასოდეს იმ ჩარჯოს არ გაცდებიან, რაც არის არაესთეტური, რაც ნუ ხო არა. ამიტომ უკვე სითამამეც მოდის იქიდან, იცი რომ ისინი არ გაგაკეთებინებენ ისეთ რამეს. და იგივე ვთქვათ ლეძიანაზე საუბარი ლონდონში, სწორედ რამაშხიკვაძის და ჩემ სცენას კუბოსთან ამას იღებდნენ და სულ მიკვირდა რატო კუბოსთან ინტიმო სცენა. დიახ, რატომ? იმიტომ რომ იქ ისეთი ესთეტიზმია ჩადებული და აი ერთი პლასტიკით ჩანს ყველაფერი და რა თქმა უნდა ასეთ რეჟისორი ეს ბედი არა, რაც მე ძალიან წყალობდა რუსთაველის თეატრში. არა, ალბათ ბედი ნიჭი, შრომის ნარევა, სიძლიერე და სითამამე, რაზეც ნიკოლოზმა ისაუბრა უკვე. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ერთად მოთფინება. მოთფინება არის მთავარი? მთავარი თუ არა, ბედიც მთავარია, მოთმინებაც და ნანა, აი ძალიან სწორი სიტყვა თქვი, ერთი წუთი ეს რაღაცა მოვიწყდები, ნიკო. მოთმინება, რაც ზუსტად ასახავს მსახიობის ცხოვრებას. უამრავი არა, მაგრამ დაახლოებით ერთი 20-მდე უმშვენიერესი თქვენი თაობის ქალმა დაიწყო კარიერა რუსთაველის თეატრში. დღეს იმ ქალებიდან დარჩა მარტო ნანა ფაჩუაშვილი. ეკრანზე, სცენაზეც, ტელევიზიაში ამდენი წელი და ესეთ ფორმაში. ზოგჯერ სამწუხაროდ ესეა და თუმცა მე ძალიან ნანობ რომ გვერდით არ მყავს. მე მინდა რომ გულწრფელობაში ჩამომართვათ, მე არ მყავს პარტნიორი და კონკურენტიც. კონკურენტიც და არც კაცი და არც ქალი. ну მე ჟანრი ლოლაშვილს გულისხმობ, ჟანრის შეუძლია კიდევ და სულ ვეჭუბები რომ ავთო მახარაძე რომელიც ძალიან ახლო ადამიანი იყო, პარტნიორი, იგივე გიორგი ხარაბაძე, იგივე ჩემი მეუღლე და მინდა ბევრი ჩამოვთვალო სამწუხაროდ არა. და ხართ მაგას ძალიან ახერხებს მოთმინებას იძლიერე. თქვენ აღნიშნეთ რომ მსახიობი აუცილებლად უნდა იყოს ძლიერი. თუმცა რას ნიშნავს ძლიერი თქვენი შეფასებით? რითი უნდა ხასიათდებოდეს ძლიერი მსახიობი? იცით რა, ალბათ უდიდესი ფანატიზმით მისი საქმისადმი. ის თავმოყარეობა, რომელიც აუცილებელი არტისტისთვის. ნუ ის სცენაზეც არის, სცენის მიღმა თავმოყარეობა. სცენის მიღმა. ხო, აი ეს მაინტერესებს. სცენის მიღმა. რომელიც დაკავშირებულია ძალიან დიდ ნერვიულობასთან, განცდასთან, მაგრამ თუ გაგუნარი იმისა, რომ შენ გვერდიდან დაინახო შენი თავი და ჩათვალო ის, რომ რეჟისორი ამ შემთხვევაში ობიექტურია და შენ ეს რაღაცნაირად ეგო შენი რაღაცნაირად გადაიტანო, მაშინ ყველაფერი რიგზე იქნება. შენი თავი გვერდიდან უნდა დაინახო. აი ეს ფრაზა, რასაც ამბობთ ხოლმე, რომ თეატრი უფრო მჭირდება მე ვიდრე რა თქმა უნდა ასე. ვინცა პირიქით იფიქრა, ყველა გაქრა თეატრიდან სამწუხაროდ. თავბოტონ ნანა, რა მინდა კითხვა? აი პროფესიული ეშმაკობები, რაც მე ყველაზე მეტად მინდა, რომ ჩემ სტუდენტებს დღეს თეატრალურში ამაზე ელაპარაკო. ეხლა საფოთ გინდა ეშმაკობები? ცოტა იქ თეატრალური ისეთი, ეხლა ბავშვებს უთხარი, იქ მე ყველ რამეს გადამდოთ. კი. და ასაპირებთ, აი რა უნდა უთხრათ ამ სტუდენტებს, რომელთათვისაც უფრო გაადვილდება თუნდაც ამ შეხვედრის მიერ? ისულები. ისულები, მომდიდა. რომელიც ესე იგი, რომელიც აუცილებელია. აქ არ დაგვიხელთ. ცოტა სიმე. არა, რა ვიცი, არა, ნუ მე ვამბობ, მოთფინებას ძალიან ბევრს ნიშნავს და დიპლომატია. ერთხელ სტურუა მითხრა, ალბათ ემახსოვრება, რომ შენ უ კარგი დიპლომატი იქნებოდიო. იცით რატო? ერთადერთი ერთ სვლას გეტყვით, რა ქვია, თავას ჭადრაკის სვლას შახ ან მატი. მატი ჯუბი ამ შემთხვევაში და იყოს მატი, იყოს მატი, ჩავიწეროთ აბა. რომ აი ვისთანაც კი მიმუშავნია, ხო, რეჟისორებს გულისხმობ, ყველა ჩემი მეგობარია, დიპლომატი, ყველა ჩემი ანია,
ყველა სიმჯერა, ყველა სიმწამს. უცხოფელად თუ ეს თამაშობ თამაშო მასე იყოს. უცხოფელად. იცი რატო ნანიკო გულწრფელად იმიტომ რომ აი მე შენ რომ ნახო რეპეტიციაზე მე თავ დადებული ვარ მათ წამთ და იცი ერთხელ ადრე თემურჩხეძეს უთხარი გამონაწილა უკვე ისეთ როლზე რომელსაც არ ველოდებოდი და თითქოს ჩემი არ იყო და მითხარი მეთქი მე მეთქი ეს როლი და რატომ და იმიტომ რომ იმიტომ კი არა ორ სხვას არ შეუძლია მიადვილდება შენთანო ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ერთობას რეჟისტორს და მეორე თამთან ნანას ჰქონდა ესეთი ფოტო აქედან თემურჩხეიძე იყო აქედან რობერტ თორა რომელიც როლს მისცემა ისე აღარ გამიარება აი დიპლომატია ვისაც აინტერესებს ყველას გეპატიზებით თეატრალურ უნივერსიტეტში დღეს საღამო შვიცაზე დასწრება უფასოა და მე დარწმუნებულია ძალიან დიდ შემოვნებას მიიღებ ახლა დადგა ჩვენი გმირების მოწვევის რო თეატრალური უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტები თემურჩხეიძის და გიორგი სიხარულიძის ბავშვები რომელთანაც მუშაობს მეტყველების პედაგოგი არაჩვეულებრივი მაკო კობახიძე მოგზანდით ბავშვებო ბაი მე მარ ნახეთ რამდენი არტისტები არიან აბა დავაგდით ესენი არიან ის სტუდენტები რომლებთანაც თქვენ მოგიწევთ დღეს შეხვედრა ქალბატონო ნანა და მოდით რაფნათ იცით მოდი გამოჩდით ესეთი ბავშვები მე გადავალ უკან ჯანდაბას ჩემთანო ბავშვებო დავიწყოთ გამომართვი პირველი სავარჯიშო რომელიც საოცრად გააკეთა მაკო კობახიძე მე აქედანაც მინდა მადლობა უთხრა ამ ბავშვების მეტყველების პედაგოგს და მე უკვე ამ სავარჯიშოებში ინტეგრაცია მოვახდინოთ საქართველოს სახალხო არტისტის ნანა ფაჩუაშვილის 3 4 საიდან გაჩნდა რომ ეს სავარჯიშო გაგეკეთებინათ? მე მზადებოდით მეტყოლების გამოცდისთვის და დავიწყე. თავიდან დაიწყეშო და მიკროფონი. მე მზადებოდით მეტყოლების გამოცდისთვის და ანუ გვინდოდა რომ ერთ-ერთი მუსიკალური ნომერიც ყოფილიყო და ეს მოვიფიქრეთ. ძალიან კარგი მოფიქრებულია და ქალბატონოდან ხოთ ახლა მოგცანდე. ეს ის სავარჯიშოებია ენის გასატეხები, რომელსაც ქალბატონი ნანა ცოტა ხნის წინ, როდესაც სტუდენტი იყო, ასევე გადაიცი. ასევე გად. მაგრამ მე ნანიკოსაც მოვიწვევდი. იმიტომ რომ ნანიკოს ნანიკოს არტისტო აქ რო იტყვიან ბედიები დამთავრებული. მე ურჩი ვიყავი თქვენს მიმართ რომ არ მოვედი და არ გავაკეთე ის რაც უნდა გამეკეთებინა. თქვენთან ერთად მოდი და მე თამაშა ნამდვილად. ბოდიში ამისთვის, მაგრამ ვერ შევძლებდი. კი ბატონო,
ჩვენ ეხლა გავიმეოროთ რომელი ჯავახია ჯოხიშვილი. აჰა. ოღონდ მე სიმღერითაც უნდა გავიმეოროთ. სიმღერო? აბა რა ბავშვებთან ერთად. მოდი დაიწყეთ თქვენ, მიეცით. კამერტონი ხარ. ჯავახია ჯოხიშვილი, ჯოხი ჯავახიაშვილი. დაიწყოთ. ჯავახია ჯოხიშვილი. აი. კაპარჭინა გურიშვილი, გური კაპარჭინაშვილი. კაპარჭინა გურიშვილი. გური კაპარჭინაშვილი. სუჰაიდა ჰაიდენ პროფესიაში. ბრავო. დანარჩენი კითხვები ქალბატონ ნანასთან დღეს საღამო 7 საათზე თეატრალურ უნივერსიტეტში 19 საათზე გელოდებით ყველას. მადლობა ბავშვებო.